გიდროციკლებში, საერთოდ ინდუსტრიაში ყველაზე მძლავრი მოდელი Yamaha Wave Runner GPSVHO 1 და 8 ძრავით 2026-იანი 0 საათობრივი გარბენით. შეხედეთ, რა საუნდ სისტემა არის. უკვე ახალი პრიბორული პანელით. რა მაგარი რამე არის. ძალიან მაგარი რამეა, მეგობრებო, ამას შეხედეთ. რაც მთავარია, დამჩატებული ვერსია არის წინა ვერსიიდან განსხვავებით 18%-ით. ნახეთ რა გამოსვლა სისტემა. არ დაგავიწყდეთ კიდე, მეგობრებო, რომ ეს აღნიშნული მოდელი იყიდება უკვე მისაბმელთან ერთად. 250 ცხენი ზალა აქვს, 250. შეხედეთ ციფრებს, შეხედეთ, რა პარამეტრებზეა ლაპარაკი. დაახლოებით 4 წამში ანვითარებს 100 კილომეტრს. აი ეგ არის Yamaha, ეგ არის გიდროციკლი. დიდება საქართველოს.